ავთანდილჯ და მარტო საწოლს ეცაოდნენ მართ პერანგი. იმღერდა და იხარებდა წინა ედგა ერთი ჩანგი, შემოვიდა მას წინაშე თინათინის მონაზანგი, მოახსენა გიბრძანებსო ტანი ალვა პირიმანგი. ავთანდილს მიჰხვდა მოსმენა საქმისა სანატრელისა, ადგა და კაბა ჩაიცვა მსჯობი ყოვლისა ჭრელისა, უხარის ნახვა ვარდისა, არაერთგან შეუყრელისა, ამოაჭრიდა ტუფრთა სიახლე საყვარელისა. ავთანდილ ლაღი უკადრი მივა არ ვისგან რცხნოდა, მას ნახავს ვისთა ვამთაგან ცრემლი მრავალჯერ ზდენოდა, იგივე ბრო ქუშაჯ და ელვისა მსგავსად ეშვენოდა, მთარესა მისთა შუქთაგან უკუნი გარდაფენოდა. გაძცვლილ სატანსა ემოცნეს ყარყუმნი უსაპირონი, ებრუნეს მოშლით რდენი ფასისა თქმად საჭირონი, შენოდეს შავნი წამწამნი გულისა გასაგმირონი, მას თეთრ საყელს ეკიდეს გძლად მანი არ უხშირონი. დაღრეჯით იყო მჯდომარე ძეწეულითა რდითა, ავთანდილს უთხრა დაჯდომა წყნარად ცნობითა მშვიდითა, მონამანსელნი დაუდგნა დაჯდა კრძალვით და რდითა, პირისპირ პირსა უჭრედა სავსელ ხინითა დიდთა. ქალმა ნუბძა ნაზარიმლევს მია მისისა თხრობისა, მწად და არა თქმა რომლისა ღონე არა მაქვს თმობისა, მაგრა იცია მიზეზი შენი საქა ხმობისა, რაძი ქუშა და დაღრეჯით ასრე მიხდილი ცნობისა. ყმამანკადრა საზაროსა ჩემგან თქმაღა ვითი ქნების, მზესა მთვარე შეეყაროს დაილევის დაცა ჭნების, აზრად არა დაღარამსალ თავი ჩემი მეგონების, თქვენე ბრძანეთ რაცა გიმძიმს, ანუ რაცა გეკურნების. ქალმან უთხრა საუბარი კეკლუს სიტყვა დარდუხ ჭირად, იტყვის თუცა აქანამდის ჩემგან შორს ხარ დანამ ჭირად, მიკვრის მოხვდა წამის ყოფად საქმე შენგან საე ჭვირად, მაგრა გითხრა პირველ ხვალმე სენი მემჭის რაცა ჭირად. გახსოვს ოდეს შენ და როსტამს მინდორს მხეცი დაგეხოცა, ყმა გენახა უცხო ვინმე რომეც ცრემლი მოეხოცა, მას უკანით გონებამან მისმან ასრე დამამხოცა, შენ გენ უკვი მონახასა, კიდით კიდე მოლახოცა. აქანამდის ნაუბარსა თუცა ვერას ვერ გეტყვია, მაგრა შორით სიყვარული შენგან ჩემი შემიტყვია, ვიცი რომ მე გაუწყვეტლად თვალთათა ცრემლი გისეტყვია, შეუპყრი ხარ სიყვარულსა გული შენი დაუტყვია. ასე გითხრა სამსახური ჩემი გმართებს ამად ორად, პირველ ყმა ხარ ხორციელი არა მყავს შენად სწორად, მერმე ჩემი მიჯნური ხარ და სწორი არ ნაჭორად, წადი იგი მოყმეძებნე ახლოს იყოს თუნდა შორად..